დღეს მეცხრე არხის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 21 საათსა და 30 წუთზე ნახავთ. სამცხე ჯავახეთში სოციალურად დაუცველთა რაოდენობა ბოლო სამი წლის განმავლობაში შემცირდა. ახალაშენებული სკვერების სკამების გარეშე ახალციხის ცენტრალური პარკი კი დაზიანებული ინფრასტრუქტურით. კათოლიკე მრევლი დღეს რაბათის წმინდა სავარდის სახელობის ტაძრის დღესასწაულს ზეიმობს. Ეს და სხვა თემები ნახეთ დღეს მეცხრე არხის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 21 საათსა და 30 წუთზე.